Μετά περιέρ καμπέρι λιχτένον ουρα τσάτσοβι σπάσι, γκάζι σπάσι, σούκι σπάσι. Μετά περί σέιστοβα, μετά περί δάιζας. Είμαι το άραριες, ριαλούρι φάσι, μετά περί καμπέρι ეს ქართული ოცნების წინას არჩევნო დაპირებებია, რომელსაც კოალიცია 2012 წელს გასცემდა. კახაკალაძე ხალხს საწვავის ფასის დაკლებას პირდებოდა და ამბობდა, რომ ტარიფი გაბერილია. 2018 წელს რეალობა სულ სხვა. საწვავის ფასი დღითიდღე იბერება და სავარაუდოდ ხალხი საფეთქებას გამოიწვევს. ბენზინზე და დიზელზე ფასები ერთი ლარით გაიზარდა, ასეა სხვა საწვავის ტარიფებიც. მოსახლეობას მანქანისთვის საწვავის ყიდვა უჭირს. სამარშრუტო და ტაქსის მძღოლები მგზავრობის გაძვირება საანონსებენ. ხალხი პანიკაშია. გორის მოსახლეობის ნაწილი ქართულ ოცნებას დანაპირებს ახსენებს. ყველაფერი წვილია, ყველაფერი დაპირებები. ნებისმიერი მარტო საწვავისაკენ საერთო ცხოვრებისეულ. ნებისმიერი საკითხი და ფარსია. გინდა პარლამენტი და გინდა საერთო ცხოვრებისეული. ციანო რამე სკვირდებოდნენ ძალიან ბევრს. და არაფერი შეცვლა. თავისთავად. იყო 2 ლარამდე, ეხლა არის 2.60, 2.50. ანუ საგრძნობლად არის მომატებული. ეხლა ეს არის გეუბნება, იცი? 30 წელში ყველაფერი კარგად იქნება. Всё. ველოდებით 30 წელს. მოიმატა. და არ უნდა მოემატები ამშიო. მეტი არაფერი. აი დღევანდელი ხელისუფლება წინა პერიოდში პირდებოდა ხოლმე, რომ საწვავის ფასი დაიკლებდა და შესრულდა თუ არა ეს დანაპირები? არ შესრულდა. არ შესრულდა. აი რამ როცა მეტი საშუალება არა გაქვს ძალაუნებურად ასხავა. საგრძნობლად არის მომატებული? კი, რა თქმა უნდა. არ არის მომატებული? ძალიან არის მომატებული. აი რას ვიქოთ მაგალითად, აი ლევანდელი ხელისუფლება პირდებოდა, რომ საწვავის ფასი დაიკლებდა, შესრულდა თუ არა ეს დაპირებები? საუჭი ხა ნორმალური ადამიანები ვართ, ვაზროვნებთ რა, რო არ შესრულდა, ეგ თავის თავად არის, ხო? კი არ შესრულდა, მოიმატა უფრო საგრძნობლად ორ მაგალითთან. აი რამდენი იყო მაგალითად წინა წლებში საწვავის ფასი და დღეს ხეობით რამდენი არის? რა ვიცი ხო, არ ნახევარიც იყო, ლარედა 70 იყო. დღეს არის 2 ლარს ბევრად არის გაცილებული, 2.55, 2.90, 2.20 და ესე რა ვიცი, გააჩნია საწვავის ხარისხს. მოიმატა. არა იმო მომატებულია, რათა თუნდა იყოს მომატებული. აა შეხედე 60 გახადეს. კარგია? ანუ მაგალითად დღევანდელი ხელისუფლება პირდებოდა, რომ დაიკლებდა საწვავის ფასი და ანუ ამასთან დაკავშირებით, პაპი ჩემი თავი სულ ყველა სენატორმა, მაგრამ არაფერი ამთავრობისგან არაფერი გამოვა, არაფერი. აი წვალობთ, დახმარება მქონდა, მამერცინებ ტელევიზორი გაქვს, მათივარი გაქვს, მათვენ ეცი ოჯახი, რომ ტელევიზორი მათივარი არ აქვს. არაფერი არ შესრულებულა პირიქით, რა ვიცი. თან ახლა მსოფლიო ფასე მაიზია საწოველ და აქ როგორ დაიკლებს, არ ვიცი, წარმოუდგენელია. საგზნო თემაზე ხალხისთვის საგზნობად იგრძნობა და ვისაც შეძლება აქ იმისთვის ჯიბეს რას გაიგებს. კიდევ დავაცადოთ, იქნებ დაიკლოს და იქნებ მოახერხონ რაღაცა, რომ დაიყვანონ ინდონემდე, რომ ძღოლმა შეძლოს საწოლის შეძენა. აი დღეს რა მდგომარეობა არის? მდგომარეობა რა ვიცი ახლა, როგორ გითხარში, რომ ხალხიც მიეჩვია ყველაფერს და როგორც არის. აი მაგალითად რა ღირდა საწვავი და დღეს რა ღირს? ცეცხლი უკიდია ყველაფერს, აგერეთ ლარი და 20. რა ღირდა ახლა თავიდან თუ დავიწყებთ, კომუნისტების დროს 10 თეთრი ღირდა, მერე 20 გახდა, მერე ლარი. დღესაც იყო ეგ ლარი და 20 იყო, მაგრამ დღეს უკვე 2 ლარი და 15 თეთრია. მოიმატა, კი, სასწაულად მოიმატა საერთოდ, იმიტომ რომ რა შედარება ადრინდელთან, რა მუშაობთ და აი ძილის ხანდახან ისია, რომ საწვავის ფულს ძილის ვინას გაურებთ? ხალხიც ისია, რომ ჯობია რომ დაიკლოს, მაგრამ დაკლებით არასდროს არ მომხდარა, რა მარტო მატულობს ყველაფერი. ანუ ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება პირდებოდა ხოლმე, რომ საწვავის ფასი დაიკლებდა და შესრულდა თუ არა? კი, ბევრს პირდებოდნენ, მაგრამ არაფერი არ შესრულებულა ისეთი. მარტო დაპირებებია და შესრულებით და ხალხს დავასაქმებ თუ სამსახურები, რამე ყველაფერი რამდენი წლის წინ იყო რა. ვის ასაქმები, რა სასახმე, რაც იყო ისიც გააუქმეს.
ქართული ოცნების წარმომადგენლები 2012 წელს საპარლამენტო არჩევნებამდე ამბობდნენ, რომ საწვავის ტარიფიდან 1 ლარი მიხეილ სააკაშვილის ჯიბეში მიდიოდა. ნაციონალური მოძრაობის წევრი ქართულ ოცნებას ამ გამონათქვამს ახსენებს. მოსახლეობას კარგად ახსოვს, როდესაც ქართული ოცნება იყო ოპოზიციაში 2011-2012 წლებში, ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების მაღალჩინოსნები საარჩევნო კამპანიის დროს იძახნენ, რომ 1 ლარი ბენზინიდან მიდიოდა მიხეილ სააკაშვილის ჯიბეში და ნაციონალური მოძრაობის. აქედან გამომდინარე გავიდა 6-7 წელი და მე მინდა ვკითხო ბატონ ბიძინა ივანიშვილს და ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს, მათ შორის გორის ქართული ოცნების ხელმძღვანელობას. ეხლა ვის ჯიბეში მიდის ეს გაძვირებული ბენზინი, ვინაიდან ისინი პირდებოდნენ, რომ ბენზინი და ზოგადად საწვავი არ უნდა ღირდეს 1 ლარზე მეტი. აქედან გამომდინარე ხედავთ, რომ ყოველდღურად გაუარესებულია ჩვენი მოქალაქეების ცხოვრება და საწვავის ფასიც კიდევ დღითიდღე ზვირდება. მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად გაძვირდება საწვავი და დროა მოსახლეობა მიფიქროს, რომ ეს მატყუარა ხელისუფლება ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით უნდა ჩამოვაცილოთ ხელისუფლებას. ქართულმა ოცნებამ სხვა საარჩევნო დაპირებების მსგავსად არც ეს შეასრულა. მოსახლეობა უკიდურეს სიღარიბეშია. გაზრდილია ფასები პროდუქტებზე, საწვავზე და ყველა იმ ნივთზე, რასაც მოსახლეობა ყოველდღურად მოიხმარს.